აქტუალური საკითხია ამ თემაზე ჩვენ გვექნება მსჯელობა ამ სამუშაო ჯგუფის ფორმატში საარჩევნო კუთხით, თუმცა საარჩევნო გაზომერება სცილდება ამ საკითხის მნიშვნელობა. ინიცირებული არის შესაბამისი კანონპროექტი, განიხილება შესაბამის სამხმარო კომიტეტში, გეთანხმებით რომ გაჩერებული იყო თვეების განმავლობაში ეს კანონპროექტი. ჩვენ მივიღებთ ზომებს იმისათვის, რომ დაჩქარდეს ამ კანონპროექტის განხილვა და გვექნება ფართო კონსულტაციები ყველა დაინტერესებულ მხარესთან. ამიტომ არის საჭირო კონსულტაციები. რა თქმა უნდა, სიძულვილი სენატს არის სამწუხაროდ როგორც არის გამოხატვის თავისუფლების შემადგენელი ნაწილი, მაგრამ ამოცანა ზუსტად ის არის, რომ ჩვენ მოძებნოთ საუკეთესო ბალანსი ადამიანის სურვილ შორის, რომ სიძულვილით ილაპარაკოს და მეორე მხრივ გამოხატვის თავისუფლება შორის. ეს არის ჩვენი ამოცანა, ხო? სიძულვილის ენა არის პრობლემა ჩვენს მედიაში და ზოგადად საზოგადოებაში. როცა საუბრობთ იგივე პოლიტიკურ კულტურაზე, ვიდრე იქნება ამ მასშტაბით წარმოდგენილი მედიაში სიძულვილის ენა, ან პოლიტიკაში სიძულვილის ენა, წარმოუდგენელია საუბარი პოლიტიკური სისტემის კონსოლიდაციაზე. ეს არის საზოგადოების პრობლემა, ეს არის, რა თქმა უნდა, ის საკითხი, რომელიც საჭიროებს შესწავლას, კონსულტაციებს და ამის საფუძველზე მიიღებთ გადაწყვეტილებას. როდესაც ეხები გამოხატვის თავისუფლებას, რა თქმა უნდა, არის განსაკუთრებული სიხშირე საჭირო, თუმცა დამეთანხმებით, რომ სიძულვილის ენა არის ის საკითხი, რომელიც საჭიროებს განსაკუთრებულ ყურადღებას და საჭიროების შემთხვევაში შეიძლება შეიზღუდოს კიდეც გამოხატვის თავისუფლება. მთავარია, რომ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა იყოს მოქცეული ლეგიტიმურ ჩარჩოებში.